2021 წლის 29 ნოემბერს გაიმართა მსოფლიო ჯანდაცვის ასამბლეის სესია. სესიის დღის წესრიგი იყო დაჩქარებულად შემუშავდეს და დამტკიცდეს მსოფლიოს ყველა ქვეყნისთვის იურიდიულად სავალდებულო ხელშეკრულება, რომელსაც ყველა ქვეყნის მთავრობა მოაწერს ხელს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელობის სესიაზე მოხდა შეთანხმება შექმნას სამთავრობოთა შორისო მომლაპარაკებელი ორგანო, რომელიც უნდა შეიკრიბოს 2022 წლის მარტში, რათა დაიწყოს მოლაპარაკებები საერთაშორისო ხელშეკრულებისთვის. დანიშნულებით უზრუნველყოს უფრო მეტად შეთანხმებული და სამართლიანი რეაგირებები მომავალი პანდემიების დროს. უნდა შედგეს კონსენსუსი მსოფლიო ჯანდაცვის 194 წევრ ქვეყნებს შორის. შეთანხმება მოითხოვს, რომ შეთანხმების მონაწილეებმა უნდა წარმოადგინონ თავიანთი განხილვის შედეგები 2024 წლის მაისში. ევროკავშირი და დიდი ბრიტანეთი დაბეჭდებით მოითხოვს იურიდიული ძალის მქონე ამბიციური ხელშეკრულების დადებას. ამერიკის შეერთებული შტატები, ბრაზილია და სხვა ქვეყნები უარყოფენ აიღონ თავის თავზე რაიმე სახის იურიდიული ძალის ვალდებულება, მაგრამ ინიციატივას დაარქვეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი. მათ ურჩევნიათ რაიმე უბრალო შეთანხმება. ჩინეთი ორჭოფობს, ნაწილობრივ თანახმაა. ეს დოკუმენტი პირველ რიგში ითვალისწინებს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ პანდემიების ოფიციალურად გამოცხადების უფლებას მსოფლიო მასშტაბით. ახლანდელი ოფიციალურად არ გამოცხადებულა, მხოლოდ შეაფასა. ამ გამოცხადებით სახელმწიფოთა მთავრობები დაუყოვნებლივ ხელმოწერით უდასტურებენ და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას გადასცემენ პანდემიის მართვის ერთპიროვნულ უფლებას მსოფლიოში. ეს ნიშნავს, მსოფლიო პანდემიის პერიოდში ნებისმიერ ქვეყანაში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გადაწყვეტილებებს დაემორჩილებიან მთავრობები, რომლებიც ვალდებულნი იქნებიან აღიარონ საგანგებო ვითარება. ქვეყანაში შეჩერებული იქნება ძირითადი კანონები: პირველი კონსტიტუცია, მეორე სამოქალაქო სასამართლო, მესამე პოლიცია, მეოთხე ყველა ის უფლება, რომელიც მინიჭებული აქვს ადამიანს კონსტიტუციით, მათ შორის სიტყვის თავისუფლების და თავისუფალი გამოსვლების, თავისუფალი გადაადგილების, საკუთრების უფლების, საცხოვრებელ ადგილზე განთავსების, დღე-ღამის განმავლობაში ადგილზე ყოფნის ან მისი დატოვების ყველა უფლება შეჩერებული იქნება. მეხუთე, ამ ყველაფერზე კონტროლს და საჭირო გადაწყვეტილებებს მიიღებს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. მათ განახორციელებს საგანგებო ვითარებაში მოქმედი სამხედრო ძალა. ეს გადაწყვეტილება იქნება პირველი საგანგებო ვითარებაში მოქმედი სამხედრო კომენდანტის საათი. მეორე, ოჯახების, დასახლებების, უბნების, სოფლების, ქალაქების, მოსახლეობის არანებაყოფლობითი ევაკუაცია, რომლის ადგილს ხანგრძლივობას და შინა განაწესს განსაზღვრავს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. ამ სესიის მსვლელობის დროს ჯანმოს საიტს ათეულ ათასობით ადამიანი მოაწყდა პროტესტით. ადამიანები მოითხოვენ საკუთარი მთავრობებისგან არ მიიღონ მონაწილეობა და არ მოაწერონ ხელი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ 21 საუკუნის ფაშიზმის ოფიციალურ გამოცხადებას
და აღიარებას. ანუ ყველა ის ქვეყანა, რომელიც ხელს მოაწერს, რა თქმა უნდა, ერთპიროვნული მმართველი პანდემიების დროს იქნება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, კომენდანტის საათი და ასე შემდეგ, რაც წავიკითხეთ. ეხლა ვის უნდა გადაეცეს ერთპიროვნული მმართველობა? წაგიკითხავთ ისტორიას მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის შემქმნელები ვინ არიან? მეორე მსოფლიო ომის შემდგომ, ცივი ომის პერიოდში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ორი ძმის ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოს დირექტორის ალენ დალესისა და აშშ-ის სახელმწიფო მდივნის ჯონ დალესის აქტიური მონაწილეობითა და დევიდ როკფელერის ფინანსური მხარდაჭერით 1948 წელს იქმნება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. იმისათვის, რომ კონტროლის ქვეშ ყოფილი ყოლოდათ მსოფლიოს ყველა ქვეყნის ჯანდაცვის სამსახურები. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის პირველი გენერალური დირექტორი იყო როკფელერის ახლობელი და თანამოაზრე ბროკ ჩისჰოლმი. იმისათვის, რომ გავიგოთ, ვინ იყო ალენ დალესი, წარმოგიდგენთ მისი დოქტრინიდან ამონარიდებს. ციტატის დასაწყისი: ჩვენ მთელ ოქროს, მთელ მატერიალურ ძლიერებას გადავისვრით ხალხის გამოსათაყვანებლად. ადამიანის ტვინი, ხალხის შეგნება შეიძლება შეიცვალოს. ჩვენ შეუმჩნევლად შევცვლით ნამდვილ ფასეულობებს სიყალბით და ვაიძულებთ მათ იწამონ ეს ყალბი ფასეულობანი. პატიოსნება და წესიერება გამასხარავებული და არავისთვის საჭირო აღარ იქნება. იგი წარსულის გადმონაშთად გადაიქცევა. უზრდელობა და თავხედობა, ცილისწამება და ნარკომანია, უსირცხვილობა, ცხოველური შიში ერთმანეთისადმი და ხალხთა შორის მტრობა. ყველაფერი ეს ოსტატურად და შეუმჩნევლად იქნება კულტივირებული და აყვავდება მძაფრი ფერებით. მხოლოდ ზოგიერთნი მიხვდებიან და გაიგებენ კიდეც თუ რა ხდება, მაგრამ ასეთ ადამიანებს ჩვენ ჩავაყენებთ არამოდურ მდგომარეობაში და ქვეყნის სასაცილოდ გავხდით. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მთავარი მიზანია მსოფლიოს ხელისუფლების შექმნა. ჩვენ ზემოთ ვახსენეთ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის პირველი გენერალური დირექტორი ბროკ ჩისჰოლმი. აი რას ამბობს 1948 წლის მემორანდუმში. მსოფლიო ხელისუფლებასთან რომ მივიდეთ, აუცილებელია ადამიანთა ცნობიერებიდან განვდევნოთ მათი ინდივიდუალობა, ოჯახურ ტრადიციებთან მათი მიჯაჭვულობა, ეროვნული პატრიოტიზმი და რელიგიური დოგმები, ჭეშმარიტებისა და სიცრუის ცნებების წაშლა, რასაც ემყარება ბავშვთა აღზრდა, უფროსთა გამოცდილებისადმი ნდობის შეცვლა რაციონალური აზროვნებით. აი ესაა დაგვიანებული მიზნები, რაც საჭიროა ადამიანთა ქცევის შესაცვლელად. ანუ ესენი არიან შემოქმედები მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა. ანუ 1948 წლიდან მათი მიზანი იყო მსოფლიო მთავრობის შექმნა, რასაც უკვე ხედავთ აგერ 2021 წლის 29 ნოემბერს. ანუ ასამბლეის მიერ უნდა შედგეს იურიდიული დოკუმენტი და ყველა ქვეყანამ ხელი მოაწეროს. და როდესაც ხელს მოაწერ, უკვე ერთპიროვნული მმართველი გახდება, ანუ დესპოტი გახდება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. ეხლა 2009 წელს 1948 წლის შემდეგ როგორია მათი მიზნები და ერთ-ერთი პოლიტიკოსი ჟაკ ატალი, ანუ ცნობილი მასონი, ცნობილი ფრანგი ფინანსისტი და ბანკირი,
თანმიმდევრული გლობალისტი, მსოფლიოს საფინანსო და პოლიტიკურ ელიტებში უზარმაზარი კავშირების მქონე პირი. 2009 წლის 3 მაისით დათარიღებულ ჟურნალ La Express-ში გამოქვეყნებულ თავის რუბრიკაში აღნიშნავდა, რომ იქ სადაც ფინანსურმა კრიზისმა წარმატება ვერ მოიპოვა, კარგმა პატარა პანდემიამ შეიძლება გამოიწვიოს ისეთი კონსტრუქციული შიშის ინიცირება, რომ აღძრას ქვეყნის ხელმძღვანელები, რათა შეთანხმდნენ მსოფლიო მთავრობის შექმნაზე. თავდაპირველად მისთვის რამდენიმე ფუნქციის დელეგირებით, მათ შორის საერთო პოლიციის, საბაჟოს და ასე შემდეგ სახით. ამჟამინდელი პანდემიის ორგანიზატორების ამ საიდუმლო მიზანთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ თავისი მოსაზრება გამოთქვა მღვდელ მონაზონმა ექვთიმე კაფსალელმა, თანამედროვე ათონის ავტორიტეტულმა მოძღვარმა, წმინდა პაისი ათონელის მოწაფემ. ბოლო დრომდე ეს უცნაური და შეუძლებელი ჩანდა, მაგრამ ეს არ არის ფანტაზია, იმიტომ რომ ეს ხალხი უკვე საჯაროდ საუბრობს მსოფლიო დიქტატურაზე, როგორც ანტიქრისტეს მოსვლისთვის მზადებაზე, მაგრამ გვესმის კი ეს ჩვენ. გვესმის კი ჩვენ, რომ ხელოვნურად გამოცხადა პანდემია იმ მიზნით, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურ დირექტორს გებრეისუს ქონოდა საფუძველი გაეკეთებინა შიშის მომგვრელი განცხადებები იმის შესახებ, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება დაიწყოს დამანგრეველი ეპიდემია, რომელსაც მილიონობით ადამიანის დახოცვა შეიძლება და რომ ამ საშიში განცხადებებიდან გაკეთდეს გლობალური დასკვნა. არც ერთ ორგანიზაციას, არც ერთ ქვეყანას არ შეუძლია ამ პანდემიის დაძლევა ცალ-ცალკე. ჩვენ ვერ დავამარცხებთ ამ პანდემიას, თუ მსოფლიო დაყოფილი იქნება, როგორც ეს გებრეისუსმა თქვა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის თავკაცის აზრით, დღეს მსოფლიოში ყველაზე დიდი საფრთხეა არა იმდენად თავად ვირუსი, არამედ გლობალური სოლიდარობისა და გლობალური ლიდერობის არსებობა. აი ასე ამოტივტივდა ზედაპირზე საიდუმლო მიზანი, რომლისთვისაც მთელ მსოფლიოში ხორციელდება სტრატეგიული ოპერაცია, კოდური სახელწოდებით პანდემია. პანდემია აღმოჩნდა ეფექტური საფრთხობელა კაცობრიობისათვის, რათა კაცობრიობა დათანხმდეს ერთ გლობალურ ლიდერზე, არც თუ შორეულ მომავალში. და როგორც გარდამავალი ეტაპი, დათანხმდეს გაერთიანებული მსოფლიოს ერთიან გლობალურ ლიდერობის არსებობაზე, ანუ მსოფლიო მთავრობაზე. გებრეისუსმა ეს გააკეთა პანდემიის გამოცხადებამდე ცოტა ხნით ადრე, ანუ თავისი ეს განცხადება. ანუ მზადდება მსოფლიოს გაერთიანება, დიქტატურის დამყარება მსოფლიოზე და შემდეგ ერთიანი არჩევნებით არჩევა ერთი პრეზიდენტისა. და ეს პრეზიდენტი, როგორც ამბობს პაისი ათონელი, როდესაც ჩატარდება მსოფლიო არჩევნები, არ მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, რადგანაც ეს იქნება სწორედ ანტიქრისტე, რელიგიური და პოლიტიკური ლიდერი, რომელიც ხელოვნურად აი ამ გიჟურ სამყაროს, არეულ სამყაროს, ხელოვნურად რომელიც არიეს და დარიეს, რა თქმა უნდა, ის ამას დაალაგებს და ყველა ადამიანი გარკვეული გამონაკლისის გარდა აღიარებს, რომ ეს არის ჩვენი მხსნელი და გადამრჩენელი. შემდეგ ეს პიროვნება იტყვის, რომ მე ვარ ღმერთი და ამიტომ თაყვანი უნდა მცეთ მე. და ნიშნად ამისა დაიბეჭდებიან ადამიანები შუბლზე და ხელზე, როგორც წერია იოანეს გამოცხადებაში.
ამის გარეშე ადამიანები ვერც ყიდვას შეძლებენ და ვერც გაყიდვას ვერ შეძლებენ. ეს იქნება სრულიად დიქტატორული მოდელის ჩამოყალიბება მსოფლიოზე. ამიტომ კარგად უნდა ვიცოდეთ და უნდა მოვითხოვოთ ჩვენი ხელისუფლებისგან, რომ ამ იურიდიულ დოკუმენტს არ მოაწერონ ხელი. ვინაიდან ქვეყანა აღმოჩნდება კატასტროფულ მდგომარეობაში. ანუ ეხლა თუ სიტყვის თავისუფლების უფლება გაქვს, ანუ გამოსვლის უფლება, გააპროტესტო. როდესაც ოფიციალურად გამოცხადდება პანდემია, ანუ გადავდივართ უკვე სამხედრო რეჟიმზე, რომელიც ითვალისწინებს კანონის მიხედვით პანდემიების დროს როგორ უნდა იმართოს ეს პანდემია, ანუ ეპიდემია. კომენდანტის საათი დამყარდება და ასევე შეეძლებათ, რომ სახლში შემოვიდნენ და გადაგასახლონ სხვაგან. შენი თითქოს უსაფრთხოებიდან გამომდინარე. შეუძლიათ ერთი სოფელი გადაასახლონ, შეუძლიათ ერთი ქალაქი გადაასახლონ, ანუ ევაკუაცია მოახდინონ. და ნახეთ როგორი შეფარულია თითქოს ჩვენი კეთილდღეობიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ დავინფიცირდეთ. ან თქვა თუ არის დაინფიცირებული, სხვას რომ არ გადასდო. როგორც ეხლა გამოაცხადეს ეს პანდემია და მრავალ უსამართლობას ვხედავთ სოფლიოში, ამაზე ვარესი უსამართლობა იქნება, როდესაც ოფიციალურად გაფორმდება ეს დოკუმენტი. რა საერთო აქვს საერთოდ მწვანე პასპორტს ჯანმრთელობასთან? თუ არა ის მიზანი, რომ ადამიანები აიძულო გაიკეთონ ვაქცინა. და რატომ არის ვაქცინა ესეთი მნიშვნელოვანი მათთვის? რატომ უნდა გაიკეთოს ვაქცინა ადამიანმა? ამაზე ექიმები საუბრობენ, რატომ უნდა გავიკეთოთ ვაქცინა? რამეს შველის? ვაქცინირებული ადამიანები ხვდებიან რეანიმაციებში. და ამის მაგალითი უამრავია ჩვენ საავადმყოფოებში. ვაქცინირებული ადამიანები ინფიცირდებიან, სხვასაც გადასცემენ და მძიმდებიან. ამ შემთხვევაში მწვანე პასპორტს რა დატვირთვა გააჩნია? არავითარი დატვირთვა, გარდა იმისა, რომ ადამიანები აიძულო ზეწოლა მოახდინო მათზე, რომ ითამაშონ შენი თამაში. ანუ მსოფლიოს გლობალისტების პროექტი განხორციელდეს. მსოფლიო მართონ. აქედან გამომდინარე, ფხიზელი გონება ყოველივეს მიხვდება. მსოფლიოში 100,000-ობით მანიფესტაციები მიმდინარეობს, რომლის ჩახშობაც უნდათ აი ამ დოკუმენტის გაფორმებით. როდესაც მილიონობით ადამიანს არ შეეძლება გამოსვლა, გაპროტესტება და თითოეული ადამიანის დამორჩილება მოხდება აი ამ დოკუმენტის გაფორმებით. აი ეს არის თავიანთი მიზანი, ბინძური მიზანი ტოტალიტარული რეჟიმის დამყარებისათვის. ღმერთმა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის მეოხებით ჩვენი ქვეყანა და მთელი მსოფლიო დაიფაროს აი ამ გლობალისტებისგან, რომ თავიანთი ბინძური საქმიანობა არ განხორციელდეს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაკურთხოთ.